Mami, mami, mami tuna. Chemi, mami, mami tuna. Mami, mami, mami tuna. Chemi, mami, mami tuna. Mami, mami, mami tuna. Chemi, mami, mami tuna. Chameri tsheba khala, chemi socialuris puli. Altifas chemovtsirav minda gagi kharoguli. Messenger shitami, opirats tveni piratoba. Unda chagiri tsots tetpartias shemovtsirulobba. 80 წლის მამიდა მყავს არეთყობა წლები, ზღაპრულ პენსიაზეა და აქვს მილიონერი. ყველა სურვილს ამისრულებს და არაფერს მკითხავს. სოფშორული ბანკებიდან მაყუც ჩამირიცხავს. ძლიერ მინდა ეს ქვეყანა ავაშენო თავიდან. ხელფასამდე მილიონი ხო არა და მამიდა. გულუხვია მამიდა და უფრო მეტსაც თავასობს და მილიონს საკლებს თავის საპენსიო დანაზოგს. პარტიის და ფინანსება რუსეთიდან რად მინდა. მილიარდსაც შემომწირავს 80 წლის მამიდა. სანამ ქართული მედია ჭორებს ამიგორებს და 228 წელია პენსიას მიგ ისე რაც არ უნდა მოხდეს ვალი მაინც ვალია მე რა რომ ეს მევალი 80 წლის ქალია რა ქვეყანა აგიშენეთ ხედავ ჩემო ბებო ანგარიშზე მილიონი ბოლოს როდის გედო ბედნიერი რომ ხარ კარგო ეს გული მაშინ ხარობს ცოტაც მაცადე კრემს გიყიდი მამიდა გენაცვალოს ჩემი ბული ხიბლავს ხო და თუ გინათან გადაკვე არი თამაშო არ მოწილო და ევროპას არ აყვე თუ კი რამე დამჭირდება უბანში თუ ზღვაზე მამიდა ჩემს დაურეკავ თუ იქნება ხაზზე ჩააბარებს ყვერცხს და ხაჭოს ყველს გაყიდის მოხდილს მილიონებს ჩამიკუჭავს ახალ-ახალ მოჭრილს ჩრდილოეთიდან შემოდის ფულის ქარავანი ამიტომაც რუსეთია ჩვენი არჩევანი ვისაც ჩვენ არ ვევასები სხვაგან გაიხედოს ყველამ თავის მილიონერ მამიდას მიხედოს მე თქვენი ევროპის აღარაფერი აღარ მინდა ყველა რუსეთუ მეს შევგეულოთ ალტიფოს მამიდა თუ აღარ მოითმენდა აღარ დამშვიდდებით თქვენ მომავალს გაგიყიდით ჩვენ კი გამდიდრდებით